Teleahi 85 და გამოკითხვის შედეგად წლის ყველაზე გულახდელ რესპონდენტად აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ალექსანდრე ჩიტიშვილი გამოვლინდა. Ამ ნომინაციის გამოვლენა არ გაგჭირვებია, რადგან ბატონი ალეკო ერთადერთი უკონკურენტო კანდიდატი იყო. Ჩვენ ახლა ბატონ ალექსანდრეს ციგელს გადავცემთ და ვიმედოვნებთ, რომ იგი მომავალ წელსაც გულახდელი რესპონდენტი იქნება. Motivația rom, când eu procuram televizorul, am avut jurnaliste pe care am avut șansa să-mi cer lupte. Când am avut nominația, list colela se tahurul i respondenti, principii arcevani, arcam șem tvoiași ca curubia, dar când și da gamu kithuit, ajari sunt tavarma procurorma, și tot ce la filmă, colela se tahurul i respondenti, nominația mihro, am zis, ești metru alepson, patul meu șotam, greciunta și hodrat armoi surua, am avut ce mistuis cancutil, sigas cancelarii smeșue obit mivați odept. Ახალი ამბების რედაქციის მიერ ჩატარებული შიდა გამოკითხვის შედეგად წლის ყველაზე კომუნიკაბელური რესპონდენტის ნომინაცია ბათუმის მაჟორიტარ დეპუტატ საქართველოს პარლამენტში მურმან დუმბაძეს ერგო. სპეციალური სიგელი მურმან დუმბაძეს ქუშინ გადაცემა სტუმარი მაცნეში სტუმრობისას გადაეცა. Ძალიან დიდი მადლობა. Უნდა გითხრათ, რომ ეს გამალებით ვემზადები ახალი წლისათვისა და დაბადების დღისთვისაც. Da, ეხლა რამდენიმე წამის წინ შევიტყვე ამ საჩუქრის შესახებ და ფიქრობ, რომ პირველი ამბრისთვის ყველაზე დიდი საჩუქარია, რაც შეიძლება დაბადების დღეზე ადამიანმა მოჩუქოს. Ძალიან დიდი მადლობა ტელეარხ 25.